გამარჯობათ ბავშვებო. ეს განაცხადა ხაბრების სამყარო. მე კი მისი წამყვანი ვარ, ნინო ხომალდი. და დღეს ვისაუბრებთ ხაბარ დედობილს. მე დღეს მოვიწვიე ხაბარ დედობილის პერსონაჟი აისო. გამარჯობა აისო. გამარჯობა. My Beeline App. აღმოჩინე ბილაინის ოფისი შენს ტელეფონში. ჩარიცხეთ ახლა. ჩართე მომსახურებები და ტარიფები. აკონტროლე ბალანსი და შეამოწმე დეტალური ანგარიში 24 შვილზე. აპლიკაცია ხელმისაწვდომია Google, Apple და Windows Store-ზე. გადმოწერე My Beeline App და გაიმართლე ცხოვრება. Beeline. ულამაზესი ტყის პირას ფერმა იყო გაშენებული. ფერმაში შინაური ფრინველები ცხოვრობდა. ფერმას მფარველობდა მამალი სახელად აისო. ის ყურადღებით ადევნებდა ძმას, შვიდად მოსეინი კროხ წიწიკას და მათ ოჯახსაც ზრუნავდა. დღეში ერთი წუწკი მელა ცხოვრობდა. ის შეიპარებოდა საგანფეში, წავლებდა კბილს ერთ ბუმბულა წიწილას და სოლში წარცუნცულებდა. ერთხელ ისე გათავხდა, რომ კროხ და კროხი ციბულა გაიტაცა. ჩავარდა აისო საგონებელში, არ იცოდა რა იქნა. გონიერმა კროხმა მოიფიქრა, რომელას ჭკუი დაპირისპირებოდა. ამისათვის წავიდა ტყეში, მელას კვერცხების სახით მიარდო აწვენი და თან დასწინა. შენ ახარ აისო? რა შეასაქმე? რა გაგჭირვებია? კვერცხები მოგიტანე. ძალიან კარგი, შევსანსლავ. არა, არა, ამისათვის არ მომიტანია. გაათბე, გამოჭიქე წიწილები და მერე მიირთვი. ო, ეს კარგია, მომეწონა. მომეციკლებები. ელეს მოეწონა ეს იდეა. გამოარჯა კალათა კვარცხებით და თბილად შეინახა. რამოდენიმე დღის შემდეგ წიწილებს გამოაშეგნენ. ისინი საყვარლები იყვნენ. მელა მათ უვლიდა, სატენიკს უყრიდა, წყალს ასროდა და ძინავსაც არ აკარებდა. ტყეში ხმა გავრცელდა, რომ მელა რჯულს უღალატა. მელიების უფროსმა თეთრმა მელამ გელი გაგზავნა ჩვენს მელასთან და სატოქსად. წიწილებს მალავ თურმე, აქ ფუმფულა კუსწაკაცლი, შერჯულის მოღოლოდე შენა. დაიცა მგელო, დაიცა. მელია კარგ საქმეს აკეთებს. რას ამბობ? კვერცხებზე მე თვითონ დავჯექი. გავათბე, გამოვჩეკე წიწილები, დავაფრთიანე და მითხარი ერთი, როგორ უნდა შევჭამო ისინი, როგორ? რამე შველება, ვაი, ვაი, ვაი. და ნესმიშებ. ვიცი როგორ გიყვარს აქედან შენი გაზრდილი წიწილები. აი როგორ რთულია, როცა თვითონ გაზრდი. მე ვეღარ გაიმეტე მათ შესაძლებლობა. ხედავ რას ნიშნავს შვილის გაზრდა. ხედავ მგელო, როგორ მელაკოდეს თავისი გაზრდილი წიწილები. ოო, ეს სულის გარემოებას. მე ახლა წავალ თეთრ მელასთან და ავუხსნი ამ მდგომარეობას. ცოტათი დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია. ესე იგი შეუყვარდა წიწილები? გაოგნებული ვარ. აბა კარგად ნინი, ნახვამდის. ხედავთ რა შეუძლია სიყვარულს. დიდი მადლობა მელაკუდა, რომ ჩემი წიწილები გადამირჩინე. შენ მართლა ძალიან კეთილი გული გაქვს და გამოირჩევი იმ მელაკუდებს შორის, რომელთაც შეუძლია მარტო ზიანი მიაყენონ ყველას. კიდევ ერთხელ მადლობა. მადლობა აისო, შენ მე სიყვარული მასწავლიდა. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ცხოვრებაში. მოხედავთ რა შეუძლია სიყვარულს. კეთილი სულებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.